საქართველო ირჩევს ევროპას. 26 მაის ევროკავშირის დროშებით მსვლელობა დაანონსა. ეს მას შემდეგ დაიგეგმა, რაც გაირკვა, რომ გასული წლისგან განსხვავებით დამოუკიდებლობის დღესთან დაკავშირებით პარლამენტის შენობა ევროკავშირის დროშით არ გააფორმეს. Дрошеби арчанс арцва калакебши. Шесабамисат мокалакеби дилидан апиребен Руставелис зэптан шекребас на мсвлелобас. 26 майс шуадгисас университетис пирвели корпусис эзоши шекребискен моуцодебс мокалакебс партия Лелоц. Хелисуфлебис ганмартабит Еврокавширис дроша цлевандел тематикаши арждебода арада. Тематика да халхис арчевани дамоукидеблобис мопоебидан дгемде сорет европискен сла. Софа Вардиашвили мушаобс темазе ис мец могуйқоба ахла вин рас гегмавс хвалиствис амис шесахеб сафо Техтеона Дауд Репимитром, член Вартахла Руставелис Гамзирзе, парламент Ишенобастан, Ромели Царис, факт обривать Централ Уриад Гилис, Адат Зеймобен Холме, Мохалаке, Бидамо, Укидебло Бистрес, парламент Ишенобазе, Арис, Сакартолос, Дрошис, Банере, Бида, Арарис, Еврокавшерис, Дрошис, Банере, Би, Шаршанделис, Гангас, Хоебит, да, Гушин, Магальтет, Социалук, Селепси, Далиен, Интенсиура, Турцел, Дебода, Испото, Еби, Ромели Царис, Адат Менет, Шаршандел, да, Тревандел, Гапормебас, парламент Ишенобебит, да, Диди, Укупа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 пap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 
ქეფს ინდივიდუალურად გაუჩნდათ სხვადასხვა ინიციატივები, სხვადასხვა სფეროს წარმომადგენლებზე არის აქ ლაპარაკი, არიან მათ შორის სამოქალაქო აქტივისტები, პოლიტიკოსები, სხვა სფეროს წარმომადგენლები და მათ აქვთ ინიციატივები, რომ კიდევ ერთხელ ხელისუფლებისგან განსხვავებული პოზიცია გამოხატონ, რაც მათ მიაჩნიათ, რომ არის საზოგადოების დიდი ნაწილის პოზიცია, რომ მიუხედავად იმისა, რაც უნდა იყოს თემატიკა, ღონისძიების თემატიკა და როგორც უნდა ჩაითვალოს, რომ ამ თემატიკის ფარგლებში უნდა გაფორმდეს პარლამენტის შენობა, ქართველი ხალხის არჩევანი არის ევროკავშირი და ეს კონტექსტი განსაკუთრებით ძლიერია წელს, რადგან ქვეყანა ელოდება ევროკავშირისგან გადაწყვეტილებას, მიანიჭებენ თუ არა მას ევროკავშირის კანდიდატი წევრის სტატუსს. ამიტომ სხვადასხვა სფეროს წარმომადგენლები, სხვადასხვა ინიციატივებია წარმოდგენილი, მაგალითად ლაშა ბაქრაძე მოუწოდებს მოქალაქეებს, რომ ფანჯრებიდან გადმოფინონ ევროკავშირის დროშები და სხვადასხვა ორგანიზაცია კი მართავს სხვა მსვლელობას. დღეს ჟურნალისტებს ჰქონდათ საშუალება, რომ პრეზიდენტ სალომე ზურაბიშვილს შეხვედროდნენ ქუჩაში, სავარაუდოდ სამსახურში მიდიოდა და მან გაიარა თავისუფლების მოედანთან, სადაც მიმდინარეობდა ხვალინდელი ღონისძიების გენერალური რეპეტიცია, რადგან სალომე ზურაბიშვილს ბოლო პერიოდში ხშირად გამოუხატავს პოზიცია, რომელიც ახლო იყო საზოგადოების დიდი ნაწილის პოზიციასთან, მაგალითად ფრენებთან დაკავშირებით, მარტის აქციებთან დაკავშირებით. ჟურნალისტებმა მას კითხეს პოზიცია ევროკავშირის დროშების არარსებობასთან დაკავშირებით რუსთაველის გამზირზე, სალომე ზურაბიშვილმა ამ შემთხვევაში სტუმილი არჩია. ევროკავშირის დროშის ჩამოხსნას როგორ შეხვდით? რამდენად არის თქვენთვის მისაღები? ევროკავშირის დროში ამაზე რა სიტყვა? ხო არ გაქვს რამე პოზიცია? წინა წელთან შედარებით წელს ვერ გა არ არის მთავრობის ადმინისტრაციას და ბანდომ არ არის ევროკავშირის დროშა პარლამენტთან. მეტყვით. ახლა როდესაც აემაზე გამახვილდა ყურადღება, რომ არ არის ბანერებზე ევროპის დროშა, დასაკვირველია, ესეც ნიშანდობლივია და მიუთითებს იმაზე, რომ ეს ევროპა უკვე ევროპამ გადაიწია სუ ცოტა მეორე ფლანგზე. ეს დღესასწაული რაღაცნაირად ხალხის მიერაც უნდა აღინიშნებოდეს. ამ აღნიშვნისათვის ძალიან მნიშვნელოვანია, რომ ელემენტარული რაღაცა, რომ აი დროშები გამოფინოთ ხოლმე, საქართველოს დროშები 26 მაისზე. ხო ალბათ მოკიდებ, იმიტომ რომ აი ახლახანს მართლაც ორიოდე დღის წინ მაჩუქეს აი მარტის დღეებში რომ იყო დროშა რუსთაველზე, ის დროშა და რასაკვირველია მას გადმოგიდებ, მაქვს ძველი სამფეროვანი დროშაც, რომელსაც მე დიდ პატივს ვცემ და ვფიქრობ, რომ ეს დროშებიც, აი სამფეროვანი დროშები, ეს არის პირველი რესპუბლიკის დროშა და 26 მაისს პირველი რესპუბლიკასთან არის პირდაპირ კავშირში. არ უნდა დავივიწყოთ, ეს დროშებიც მნიშვნელოვანია და ესეთი დროშა მაქვს, რომელსაც 9 აპრილის სისხლის წვეთებიც კი იყო თავის დროზე და რასაკვირველია, თანამედროვე საქართველოს დროშაც მაქვს 5 ჯვრი. ქართულ მოცემამ გადაწყვიტა, რომ უკვე ცხადად ყოველგვარი შეფარულობის გარეშე აჩვენოს ყველა საკუთარ ქმედებაში, რომ იმას არ მიჰყავს საქართველო ევროინტეგრაციის გზისკენ. ეს გამოხატულია სიმბოლურად ამ შემთხვევაში 26 მაისის დამოუკიდებლობის დღეს საქართველოს პარლამენტზე არსებულ ბანერებშიც.
ეს თითქოს და სიმბოლური, მაგრამ პოლიტიკური განაცხადია ხელისუფლების მხრიდან, რაზეც საზოგადოებას უნდა ქონდეს ნათელი პასუხი 26 მაისს. ყველანი, ვინც გავლენ ქუჩებში, უნდა იყვნენ წარმოდგენილი როგორც საქართველოს, ასევე ევროკავშირის დროშებით, რომ ჩანდეს საქართველოს მოსახლეობის ნება. ლელო ორგანიზებს მსვლელობას თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტის პირველი კორპუსიდან საქართველოსა და ევროკავშირის დროშებით. Рамдайме წამისწინ репетиციის ფარგლებში, რომელიც მიმდინარეობდა ცოტა ხნის თავისუფლების მოედანზე, გადაიფრინეს ვერტმფრენებმა, მათ საქართველოს დროშის ფერებით ბოლით გაუშვეს, ეს დროშის ფერები გამოსახეს ცაზე და ასევე რამდენიმე ვერტმფრენს ჰქონდა მიმაგრებული დროშები, თუმცა უნდა აღინიშნოს, რომ მათ შორისაც არ იყო ევროკავშირის დროშები, მათ მხოლოდ საქართველოს დროშები ჰქონდათ მიმაგრებული. რაც შეეხება მთავრობას, განცხადებაც გაავრცელეს მთავრობის ადმინისტრაციაში და კომენტარები გააკეთეს აქციის ორგანიზატორებმა. Организаторებმაც დღეს გენერალურ რეპეტიციაზე და მათი მთავარი გამართლება არის, რომ დღევანდელი თემატიკა, ღონისძიების დღევანდელი თემატიკა გულისხმობს იმას, ამის სახელწოდება არის თავისუფლების სიყვარულით და გადაწყდა, რომ მხოლოდ ეროვნული სიმბოლიკით ყოფილიყო გაფორმებული პარლამენტის შენობა და მიმდებარე ტერიტორია. Თუმცა მთავარი კითხვა საზოგადოების ნაწილს მაინც აქვს, რატომ გამორიცხავს თავისუფლების სიყვარული იგივე ევროკავშირისკენ სწრაფვას, რაც არის ქვეყნის გაცხადებული პოლიტიკა და საქართველოს მოსახლეობის დიდი ნაწილის სურვილი. Რადგან გვაქვს თემა თავისუფლება და თავისუფლების სიყვარულით საქართველოს დამოუკიდებლობას აღნიშნავთ იმ არაჩვეულებრივი ეროვნული სიმბოლიკით, რომლითაც საოცრად გამოიყურება როგორც დედაქალაქი, ასევე მუნიციპალიტეტები. შემოქმედებით ჯგუფი პასუხისმგებელია ყოველთვის იმაზე, თუ რა თემა ექნება იმ დღეს. ცოტა ხნის წინ დასრულდა თავისუფლების მოედანზე სამხედრო ღონისძიება, გენერალური რეპეტიცია ამ ღონისძიების, რომელიც ხვალ უნდა გამართოს დამოუკიდებლობის დღეს. აქ იყვნენ სამხედრო მაღალჩინოსნები, ესწრებოდნენ და სხვადასხვა უწყების წარმომადგენლები ამ გენერალურ რეპეტიციას, ასევე უცხოური საელჩოების წარმომადგენლები. ხვალ ეს ღონისძიება თავისუფლების მოედანზე დაიწყება, ასევე ახალწვეულები დადებენ ფიცს, როგორც თბილისში, ისე რამდენიმე რეგიონში პარალელურად გამართება ეს ფიცის დადების ცერემონია და ასევე გამოიფინება სამხედრო ტექნიკა თბილისსა და სხვა ქალაქებში და მოქალაქეებს მათი დათვალიერების საშუალება ექნებათ.